დღეს გახლავთ კვირაცხოვლობა, თომა მოციქულის ხსენებას აღნიშნავს აღდგომის შემდეგ კვირას წმინდა ეკლესია. წმინდა ეკლესია არც თუ ტყუილად და შემთხვევით აღნიშნავს თომა მოციქულის ხსენებას, რადგანაც სწორედ თომა მოციქული არის ის მოციქული, რომელმაც დაადასტურა მაცხოვრის მკვდრეთით აღდგომა, სანამ მან არ განიხილა უშუალოდ მისი ნამსჭვალევი ხელი და ფეხი და მკერდი არ შეეხო მის გვერდს, იქამდე მან ვერ ირწმუნა და გამოხატა მაცხოვრისადმი უსაზღვრო სიყვარული და დიდი პატივისცემა და რწმენა. ასეთი სიტყვებით: უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. ამ დღესთან დაკავშირებით სიონის უძველეს საპატრიარქო ტაძარში უწმინდესი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ტახტის მოსაყდრე მაღალყოვლად უსამღვდელოესი მეუფე შიო აღავლენს დღესასწაულთან დაკავშირებით საზეიმო ღვთისმსახურებას და შესაბამისად წირვის დასასრულს, როგორც ყოველთვის, მისი უწმინდესობის საფლავზე იქნება პანაშვიდი გადახდილი. ღმერთმა დაგლოცოთ.